Qaztransgazi შესაძლოა ქართული ბაზრიდან გავიდეს. ამაზე მისი შვილობილი კომპანიის Qaztransgaz თბილისის წარმომადგენლები უკვე ღიად საუბრობენ. საქართველოს მთავრობა ნებისმიერი სცენარისთვის მზადაა და პირობას დებს, რომ ქართველი მომხმარებელი არცერთ შემთხვევაში დაზარალდება. აღმოჩნდა, რომ ყაზახ ბიზნესმენებს საქართველოს ხელისუფლების მიერ დანიშნული სპეციალური მმართველი არ მოსწონთ. მმართველი ყაზახურ კომპანიაში ჯერ კიდევ ყოფილმა ხელისუფლებამ შეიყვანა. ერთ-ერთი უმსხვილესი ყაზახური ინვესტიცია შესაძლოა საქართველოდან გავიდეს. Qaztransgaz თბილისის გენერალური დირექტორი ყაზახური მედიით გავრცელებულ ამ ინფორმაციას ჩვენთან საუბარში ადასტურებს და განმარტავს, რომ კონკრეტულ გადაწყვეტილებას საქართველოს მთავრობასთან მოლაპარაკებების შემდეგ მიიღებენ. ყაზახური მხარის ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნა კომპანიისთვის სპეციალური მმართველის ჩამოშორებაა. Qazakhuri delegatsia shekhteba sakartvelos mtavrobas da shemde gaxteba snobili konkretuli detalebi. Am etapze arsebobs kompaniis gaqidvis gegma 2015 tslistvis. Tu kargi pirobebi ikneba mtavrobis tsevrebisgan shemotavazebuli shesazloa davrchet kartul bazarze. Tavar gansakhilveli sakitkhi kompaniis qazakhuri mkharistvis dabrunneba ikneba. Chventvis umtavresi soret esa da ami shemde gadaqdeba davrchebi tu ara sakartveloshi. სპეციალური მმართველი Qaztransgaz თბილისის სახელმწიფო სინაში არსებული მრავალმილიონიანი დავალების გამოწლების წინ დაენიშნა, თუმცა დროებით მმართველს უფლებამოსილება დღევანდელი ხელისუფლების პირობებშიც გაუგრძელდა. ენერგეტიკის სამინისტროში ჯერჯერობით კონკრეტულ დეტალებზე ვერ საუბრობენ და ყაზახურ მხარესთან შეხვედრის მოლოდინში არიან, თუმცა აცხადებენ, რომ ნებისმიერი სცენარის განვითარების შემთხვევაში მოსახლეობა არ დაზარალდება. ინფორმაცია ამის შესახებ ჩვენც მივიღეთ, თუმცა დეტალების დადასტურება მართლა გამიჭირდება, რამდენადაც ორმხრივი შეხვედრების დროს ასეთი საკითხები ჯერ არ განხილულა, არც ერთ შემთხვევაში საფრთხე არ დამემუქრება ბუნებრივი გაზის სტაბილურ მომარაგებას თბილისის მოსახლეობის შემთხვევაში რასაპირველი. ექსპერტი ემზარჯ გერენაია მიიჩნევს, რომ ქვეყნის საინვესტიციო პოტენციალი მნიშვნელოვნადაა დამოკიდებული ყაზახურ ინვესტიციებზე. ჯგერენაიას განცხადებით, Qaztransgaz თბილისში სპეციალური მმართველის დანიშნა თავიდანვე არაეფექტური იყო. ბოლო 4 წელი იყო არაეფექტური მმართველობა, ზარალიანი მმართველობა, კორუმპირებული მმართველობა და წარმოუდგენელი ამხელა ობიექტზე, რაც თბილგაზი ქვია, რაც ხდება. რაც ეს სურათი გვაქვს ჩვენს არის წარმოუდგენელი ცუდი სახე საქართველოში ბიზნესის და მენეჯმენტის წარმოების. ეს უნდა დამთავრდეს. როგორი მოქმედებს Qaztransgaz-ის მაგალითი სხვა ყაზახურ ინვესტიციებზე? ხალიკ ბანკში, რომელიც 100%-ით ყაზახურ ინვესტიციაა, ამბობენ, რომ მათთვის საქართველოს საინვესტიციო გარემო უკვე ათვისებული პროექტების და კარგი საკანონმდებლო ბაზის გამო გახდა მიმზიდველი. უკვე ბათუმში რამოდენიმე წელი აქ გქონდა ფილიალი, მაგრამ საკუთარი შენობა ვიყიდეთ, ძალიან კარგ და საინტერესო ადგილზე. ალბათ სადღაც ოქტომბრის დასაწყისში უკვე გადავალთ ჩვენ საკუთარ შენობაში. ეს იმას ნიშნავს, რომ ინტერესი დღითი დღე იზრდება. ასევე გარდა ბათუმისა თბილისში წელს კიდევ ამატებს დამატებით ფილიალებს. ყოველ წელს მინიმუმ ერთი ფილიალი ემატება. ჩვენი ზრდა შარშანდელი ბანკის იყო 70%-იანი ზრდა. ოფიციალური სტატისტიკით ყაზახური ინვესტიციების წილი ქართულ ეკონომიკაში დიდი არაა. 2014 წლის პირველ კვარტალში კი ქვეყნიდან $1 მილიონზე მეტი ოდენობის ყაზახური ინვესტიცია გავიდა.